ვაგრძელებთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ განსაკუთრებული ხელოვანი ნანა ყაულაშვილი. მან 2014 წელს ქალაქ მიუნხენში მეთოჯინეთა ცნობილ გამოფენაზე მიიღო მონაწილეობა, რასაც მოჰყვა პრაღის, ბაქოს, ალიკანტეს საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობაც. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და დაუვიწყარი ჩემთვის და ალბათ მაყურებლისთვისაც და დამთვალიერებისთვისაც იყო 2019 წელს ხელოვნების სასახლეში გამართული ექსპოზიცია, რომელმაც დამთვალიერებლის დიდი მოწონება დაიმსახურა. ქალბატონი ნანა პროფესიით ექიმ ოფთალმოლოგია, თოჯინების გარდა მას უყვარს ხატვა და ფლობს მხატვრული ხარგვის შესანიშნავ ტექნოლოგიას. შექმნილია როგორც საერო, ასევე საეკლესიო დანიშნულების ნივთები. არის თოჯინის რესტავრატორიც, უძღვება თოჯინების დამზადების ინდივიდუალურ, ჯგუფურ და ასევე ონლაინ მასტერ-კლასებს. ქალბატონი ნანა არის საქართველოს მეთოჯინეთა გაერთიანების ჯეოდოლის წევრი. სწორედ მისი ავტორობით რამდენიმე დღის წინ გამოიცა წიგნი ალბომი, აი გახჩვენებთ ახლა ამ წიგნს, სახელწოდებით ამბავს გეტყვი და სწორედ ამ ამბავზე ვისაუბრებთ დღეს და ამასთანავე თქვენ ხედავთ როგორი ქალბატონ ნანასთან ერთად სტუმრებიც ყავს, ამათ ვერ დაარქმე უსულო საგნებს. მოგესალმებით ჩვენს სტუდიაში. მე მოვასწარი რამდენიმე ამბის წაკითხვა ამ წიგნში და ერთ-ერთი ყველაზე ამაღელვებელი ჩემთვის იყო ამბავი ვის უხმობს ემილი. რა გინდოდათ ამ წიგნით გეთქვათ, ეს წიგნი განკუთვნილი არ არის მარტო ბავშვებისათვის. უფრო სწორად, სალაპი ჯერ უპირველეს ყოვლისა, მადლობა რომ მომიწვიეთ. აი ამ ბოლო დღეებში ხშირად გამიგონია, რომ აი ჩემ შვილიშვილს წაუკითხავ და ვეუბნები, არა. შესაძლებელია იქ 1-2 ამბავი იყოს ისეთი, რომელსაც ბავშვი კარგად გაიგებს, მაგრამ ეს არის ზრდასრულთათვის ეს წიგნი. ამ წიგნით ვცდილობდი მეთქვა, რომ აი ხანდახან სრულიად უმნიშვნელო ეპიზოდმა ცხოვრებაში შესაძლებელია წარუშლელი ემოცია გამოიწვიოს. ამიტომ ქვია პატარა ამბები, ანუ პატარა ამბავი შესაძლებელია იყოს, მაგრამ კვალი ცხოვრებაზე და ის ემოცია ცხოვრების ბოლომდე გქონდეს აქედან გამომდინარე. და თვითონ ეს წიგნის ტექსტი რაც არის თქვენი ავტორობით არის. ანუ ტექსტიც თქვენია და ნუ თოჯინებული. ეხლა აქ ესეთნაირად არის. ეს არ არის ჩვეულებრივი წიგნი ფორმის მხრივ, ოღონდ მე არ ვამბობ, რომ რაღაც არაჩვეულებრივი დამწერ, ფორმის მხრივ არ არის ჩვეულებრივი. იქედან გამომდინარე, რომ აქ არის სამი თავი. ერთი არის მე მას დავარქვი მცირე პროზა, ანუ ეს არის მოთხრობათა ციკლი, მეორე არის პატარა დიდი ამბები და ეს არის ჩემი ნამუშევრებისათვის შექმნილი ამბები და ბოლოში არის ფოტოალბომი. აი ეს მცირე პროზა ჩემთვის არის ამ წიგნში ყველაზე მთავარი და ჩემთვის ეს არის წიგნის გული და სული. ეს არის ჩემი ბოლო რამოდენიმე წლის ნაზრევი და აი ეს მოთხრობათა ციკლის მთავარი გმირი არის ემილი. ეს არ არის თხრობა, რომ აი იყო, წავიდა მერე, ანუ გადაბმულად. ეს არის ერთი ამბავი თქვა, დასრულდა, შემდეგ მეორე დამოუკიდებელი ამბებია და აქედან გამომდინარე ემილი ხან არის ბავშვი, ხან არის დასრული, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ გარკვეული ერთიანი ხაზი აი ამ თხრობას აქვს. ამ ერთიან ხაზს ქმნიან თოჯინები. მოდით ახლა თქვენი თოჯინების შესახებაც ვისაუბროთ და გავაცნოთ ეს შესანიშნავი პერსონაჟები. ამ თქვენს წიგნში ძალიან კარგად ჩანს, რომ მაგალითად ეს თოჯინა, აი რომელიც აქ აგერ არის წარმოდგენილი, ჩვენს ოპერატორს აი გავროში ბიჭუნასავით, ნიკიფორე მან მიიღო მაქს ოსკარ არნოლდის სახელობის პრიზი, ეს არის თოჯინების ოსკარი. მოგვიყევით, როგორ იქნება თქვენი თოჯინები? მარიკამ თქვა, რომ რაღაცა ცოცხლებს ვამსგავსებოდა, ჩვენც ასე ვფიქრობთ. როგორ ქმნით ამ თოჯინებს და თქვენის აზრით, რა არის თოჯინის მთავარი მისია? ის უფრო ბავშვისთვის არის თუ უფრო უფროსებისათვის? ეხლა იცით რა, ეს ორგვარია. თუ არის სათამაშო, ეს არის განკუთვნილი, რომ ითამაშოს, დააგდოს, მოჩეჩოს, დავარცხნოს, დაბანოს. მაგრამ ეს არის არტ ობიექტი უფრო და უფრო სხვა რამ არის, ესე ვფიქრობ, ინტერიერისთვის არის, უფრო ხელოვნებაა ეს მეტად. 3D ხელოვნებაა, დეკორაცია, ოღონდ რაღაცა ძალიან ესეთი ხელოვნურ ასპექტში. აი ეს წინ რომ მისვენებულია სავარძელზე ქალბატონი ყავის. ჩაკით ეს ჩემი ფავორიტი არის. რა ქვია და ხო, აი ეს ქალბატონზეც რომ გვიანბოთ. თუ შეიძლება რომ ავიღო კაცი. დიახ. დიახ. კი ბატონო. აი აქ დავიღო. ეს არის ესე იგი პირველად მყავს ეს არსად არ მყოლია, არც ერთ გამოფენაზე არ იყო. ანუ იმედში მოვიდა პირველად. იქედან გამომდინარე, რომ ამას აქვს სავარძელი ბალიშები, ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ არ წავიყვანო, იმიტომ რომ ძნელია.
ამ ქალბატონს ქვია პეგი და აქვს თავისი ამბავი. მე ხლა უკვე ამათვის ამბებს წერ და ამისი წიგნის მეორე თავი არის სწორედ პატარა დიდი ამბები, ანუ ამბები ამათზე. ჯერ რომელი იქნება ტექსტი თუ თოჯინა? ტექსტია ჯერ. იქედან გამომდინარე რომ ვცდილობდი რომ ყურადღება არ გამეფანტა ფოტოებზე და ასე შემდეგ. ჩემთვის მთავარი რაც იყო პირველი ის არის. შემდეგ არის ამათი ამბები. აი ამ ამბების ბიძგი იყო რა. ჩემთან პანდემიამდე იყვნენ ხოლმე ძალიან ხშირად სტუმრობდნენ სკოლები და ერთ-ერთი კლასის ბავშვმა მითხრა რომ ამას რა ისტორია აქვს და არაფერი ისტორიები არ მქონდა წლების წინ ამაზე. მიფიქრე ხა ცოდვა ბავშვი რაღაცათო აბდექი იქვე მოუგონე ისტორია და ვუამბე და ატყდა იქ ამბავი. აბა ამას რა, აბა იმას რა. ანუ ჯერ შეიქმნა თოჯინები, შემდეგ უკვე წლების შემდეგ შეიქმნა ამბები და რა მაინტერესებს იცით, როდესაც ქმნით აი თოჯინას, პეგი. ამ დროს თქვენი შთაგონება რა არის? აი პეგი, ნიკიფორე აბსოლუტურად განსხვავებული პერსონაჟები არიან, ხო? აი რაზე ფიქრობდით, როცა რაღაც სავარძელზე მისვენებულ პეგიზე ფიქრობდით, სანამ შექმნიდით? სავარძელზე ტყუილად არ არის, იმიტომ ხო, თავისთავად ამბავი მაქვს. ისეთი ამისი, რომ აუცილებლად სავარძელზე უნდა იყოს, აუცილებლად ყავის ჭიქა უნდა ედგას გვერდზე და აუცილებლად ის ლამაზი კოლოფი უნდა ქონდეს გვერდზე. აქედან გამომდინარე იდეაა ჯერ. ბოლო წლებში ესეა. თავიდან ვცდილობდი რომ უბრალოდ ლამაზი ყოფილიყო. ბოლო წლებში აღარ. ეხლა მთავარია იდეა და შემდეგ ამ იდეით უკვე იდეები საიდან მოგდით აი ამ თოჯინების სხვადასხვა იდეები აი უცებ მოდის და სწრაფად და პატარებს წერ ძალიან. ვცდილობ რომ გრძელი არ იყოს ამბავი, იშვიათად თუ არ არის, იმიტომ რომ დღეს ისეთი დროა რომ რაც შეიძლება 21 საუკუნეში მეხსიერება დაამოკვდა. აქედან გამომდინარე ამ ისტორიას ერთი ამოსუნთქვით წერ და მე როგორ ვცდილობ შევასწორო წინადადებებს, რომ ბევრს არ ვფიქრობ. მე მინდა ერთი კიდე საინტერესო რამ გითხრათ, რომ ხელოვნების სასახლეში მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სამუზეუმო თოჯინების ფესტივალი დავაფუძნოთ და ყოველწლიურად დამთვალიერებელს შევთავაზოთ ახალ-ახალი თოჯინები. რა არის თქვენი თოჯინების მომავალი? რა არის თქვენი სამომავლო გეგმები? მოკლედ რო გითხრათ. სამომავლო აი ახლა უახლოესი დღეები 13 ივნისს მექნება წიგნის წარდგენა, პრეზენტაცია და პერსონალური გამოფენა, ანუ ბოლო წლების განმავლობაში მაქვს უამრავი ახალი ნამუშევარი, რომელიც არსად არ მქონია, სპეციალურად ველოდებოდი აი ამ წიგნს. მწერალთა სახლში არის ეს ჩემი პერსონალური გამოფენა 13 ივნისს 19 საათზე იხსნება. ჯერჯერობით ეს არის და მე არ ვიცი. ძალიან საინტერესო ამბები გაქვთ, მოკლედ დავამთავრებ ამ ამბავს, რითიც დავიწყე, ვის უხმობს ემილი თოვლის დიდ ზვინში გადავარდება და მამას არ დაუძახებს და წიგნი მთავრდება ასე: უხმობთ ვინმეს დასახმარებლად, გეიმედებათ თუნდაც ერთი ადამიანი, ვინც აბობოქრებულ მდინარეში დაუფიქრებლად გადაეშვება, რომ გადაგარჩინოთ. თუ ასეა, გილოცავთ. ღმერთს ძალიან ყვარები ხართ. მოდით უსრულოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ყოველთვის ყავდეს თანამდგომი და დამხმარე. ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი ნანა ყაულაშვილი, რომელიც შესანიშნავი წიგნისა და თოჯინების შესახებ. დიდი მადლობა.